დამჭორა რაღა რაფერ გავანაწილო ახლა ეს მითხარი, ახლა კაი დღეს წევედი ახლა ანზორიჩის ამბავზე, როდესაც იქინა მთელი ამბავი იქნება, ნუ ახლა აქ თამადობა მომიწევს თავისთავად ხვალ მერე დილას პახმენია. მერე სამსახურში მოსვლას რაღა აზრი აქვს, ეგრევე მივდივარ ნუგზარას გოგოს ქორწილში. სანამ იქნება ნუგზარამ რახან გოგო გაათხოვა, უნდა წევიდი ამ ქორწილში, აბა მის გამაზვარ შეიძლება რა. კაი, ეს ნუგზარას გოგოს ქორწილი მე მერე ზე პახმელია ისე, მაგრამ აქანა რა ვქნა ახლა, აგერ ნოდარი ნოდარისთან ვარ წასასვლელი, იქით ოთარისთან. საით გავანაწილო ახლა ორ დღე ერთი და ერთ დღეში ორ ადგილზე რაფერ გინდა მეხვიდე, მაგრამ რაღაცას მოდი ჯერ წავალ ნოდარისთან. ალბათ და მერე ოთარისთან გადავალ, იმიტომ რომ ესე არ ქვია, აქეთ უფრო კაი ბორმარილი იქნება. პაციენტებს რა უყარ შენ? პაციენტებს რა უყარ? პაციენტმა უნდა გეიგოს, ბაბა, ნოდარი და ოთარი, მაგას ვერ გეიგებს, ნო, პაციენტმა უნდა გამიგოს, აბა რა უნდა. ხო, მოკლედ ამდენ იმ კვირაში მოკლედ ამ კვირის იმა კაი, გავარდი ახლა მე, წევედი. წევედი ანზორიჩთან. აბა წევედი ახლა მე ვხედავ მე საქმეს და გამევიცვლი ახლა და გამარჯობა ჯიჯიკო ექიმო. გამარჯობა. შეიძლება? რო გითხრა ახლა არ შეიძლება თქვა, შემოსული ხარ მაინც და შემოდი, შემოდი. გარეთ არ გავხოლო. შემოდი რა იქნება, დაჟე მეჩქარება ძალიან და მითხარი უცებ აბა რა შესაქმ. რა იყო ჯიჯიკო ექიმო? რა ვას უგეჩქარება კაცო? დაგირეკავ, მეუნები იმას ხვალ მოდი ზეგ მოდი. აქ მოვალ სულ გარბიხარ. და რა ვქნა მითხარი შენგანაც ვარ რა გავაკეთო? როდისმე არის ჩემი დრო რომ მევიდე? მითხარი რა გინდა თქვა, ჰე დროზე ამოშაქრე, არ მინდა ახლა ეს ის რა ქვია მეჩქარება მე მეტი რაშია საქმე? ვერა ვარ კარგად. რაღაცა წამალი გამომიწერე, რაღაცა ვერ ვარ კარგად. კაი, მომისმინე ახლა მე გეტყვი შენ, ჩვენ დაგვჭირდება შარდის ანალიზი და ახლა ასე მივიქცე, დღეს შენ ჩავარე შარდის ანალიზი გამიკეთე. მოდი ხვალ და ხვალ მოგცემ დანიშნულებას. კაი. შარდის ანალიზი მაქვს წამოღებული. მაქვს, აგერა მაქვს შარდის ანალიზი. კაი, გასაგებია შარდის ანალიზი რო გაქვს, მაგრამ მომისმინე, შენ მარტო მაგი არ გეყოფა, სისხლის საერთო ანალიზი დაგჭირდება. გააკეთე დღეს ახლა მაგი ჩაირბინე შენ ლაბორატორიაში კვევით, მოდი ხვალ სისხლის საერთო შარდის ანალიზი მომიტანე და მივხედოთ საქმეს დაგინიშნავ ყველაფერს. შარდის ხო მითხარი და სისხლის საერთოც არ მაქვს გაკეთებული. აქ არ მაქვს წამოღებული, მაგ კარგი, ყველა ფული მაქვს კარგი. მომისმინე ახლა შენ რას გეტყვი მე? შენ დაგჭირდება მაგ ანალიზები კაია რო გაქვს, მაგრამ ფარისებრზე რო გადეიღო. გადამიღე იქ. ჩიყვის. ხო, გადეიღო ფარისებრი ჯირკვლის ის მომიტანე, რა ქვია და მოგცემ ერთიანად იმის გარეშე მარტო მაგას აზრი არ აქვს. წამოღებული მაქვს მაგიც. სისხლის საერთოც მაქვს წამოღებული. ფარისებრის მაქვს წამოღებული. მენჯბარძაყის მოტეხილობაზე თუ რამე იყო, ყველაფერი მაქვს წამოღებული. აი რაც მითხარი, ყველაფერი მაქვს წამოღებული, ერთი არა მაქვს მარტო წამოღებული გინეკოლოგის დასკვნა. თუ საჭიროა მაგასაც გავაკეთებინებ. მომეცი ბიჭო, აგერ მომეცი ანალიზებს გადავხედავ ამას, გადავხედავ მაცალე ერთი წამი. მომისმინე შენ. არ არის აქანა სახარბილო მდგომარეობა რა. სად იყავი ამდენ ხან? კი მაგრამ შემოჯახა შენ არ. შენ გეძებდი ექიმო, საფესად ვიყავი, ერთი წელია დაკრძე და ვერ ვნახე, ვერ წარდა, რა ვქნა? ხო, კაი, კაი, არ არის პრობლემა, არც მასე იმათ არის ახლა. მოკლედ მომისმინე, მე ახლა გამოგიწერ შენ წამლებს. ხო. დაგიწერ აგერ წამლებს და ხო. მიხედი ამას, რა ქვია. ხო. ხო. აქ არა მივაწერი ახლა მე ყველაფერი ეს, რა ქვია. რამდენჯერ უნდა დალიო? ხო. და ყველაფერი რა. ანალიზები მოვრჩი, ხო? არა, არაფერი არ გვუნდა მაგას. მოკლედ, აგერ არის ახლა მე გავრბივარ მეჩქარება, შენ გენაცვალ. შეხედე. აგერ იყოს ეს არა. აგერ წერი ახლა ეს ყველაფერი, რა ქვია და მაგენი მიიღე მაგ წამლები და მერე გამამიარე და მე წავედი ახლა. ჯიჯიკო ექიმო, მომისმინე ერთი წამით რა, ბოდიში. ხო. ეს დღეს დავლიო? ხო, თუ გეიღვიძებ, შეოჯახა შენებულო, ხვალაც გედალია რა, რა იყო.. მამუთ რა თქმა უნდა, თუ გეიზვი. ამას ვახლა იმ კარგი წინზე ვიჭირი აქ.